აი ეს მანქანა მოვიყვანეთ გუშინ. მანქანას კაი მანქანა არის გარიდან და შიგნიდანაც პრინციპში. გუშინ ერთი 200 მილამდე გავიარეთ რა. ხო და თავიდან მინდა შეგახედო. არაფერი პრობლემები არ აქვს მანქანას. გარიდან მშვენიერია, გაუსრიალებიათ ვაფშე. ეს მთლიანად მოსკენი თუ რა ქვია. გავწმინდეთო და გაწმენდილია გარიდანაც და მოტორიც და ესენიც რა ქვია. ბაგაჟიკები ახალი აქვს ვაფშე, პრინციპში. აი ეს პროტექტორები აქვს, აი. აი ხანს გაგატარებს. ხო, 6 ცილინდრიანია როგორც თქვენ იცით. ხო, მე არ ვიცოდი ამას ლუქი რო ქონდა და ლუქი აქვს. შიგნიდანაც მინდა შეგახედო. გასრიალებულია მანქანა შიგნიდან. აი. ხო, აგერ ის თქვენი ისინი რო არ დამავიწყდეს შემფუთე. პრინტერები. აი ცოტა წინიდან მინდა შეგახედოთ. მედია შეხედოთ ყველაფერს. ხო, აგერ არის ის რიჩაგიო, შენ რა თქვი? პატარა ეს. იცი? შენიერი მანქანაა შიგნიდანაც და უბრალოდ ისა რა ქვია, ეგ ჩრდილოეთის მანქანა არის, გამიგე? ჩრდილოეთის მხარესაა და ზემოთ ყრიან მარილებს, გამიგე? ცოტა ეს პეტერე რაღაცები ეგ არაფერია და მარილებს ყრიან და აი ეგ აქვს, გამიგე? ეგეთი პატარა რაღაცები აქვს ჟანგი რა. თორე მანქანა შიგნით თვითონ პოლი და ეს კაი აქვს, გამიგე? მოტორიც კაი გასუფთებული აქვს. იცით, მოხდი. აი ცოტა. სუფთაა ახლა პრინციპში გავწმენდიათ. ნუ კარგად არაა ძალიან გაწმენდილი, აი ესენი ეტყობა ესა ჭვერი და რაღაცები, მაგრამ ამას თუ გინდათ მერე გაწმიდა, მაგრამ ესე ძირითადად მანქანა გაწმინდეს. უბრალოდ ერთი რაღაცა შევამჩნიე ამ მანქანას, რომ მოდიოდი გზაში რა. აი ეგ არის მიდებული ამაზე, გამიგე? ესა. და მოტორი რომ მუშაობს, კაროჩე ერთმანეთს ედება და კრიჭინებს, გამიგე? ხმა აქვს ისა, კრიჭინის ხმა ისმის რა. კაროჩე მერე შეგიძლიათ მერე ეგ ამოჭრათ, კაროჩე და ვაფშე ემას ქნა, რა ქვია, ან ეს გადმოწიო, აი ეგა, გადმოწიოთ აქეთ და არ მოედობა ამას და ხმა არ ექნება, გამიგე? ეგ შევამჩნიე ერთი და მეორე მე მგონი O2 სენსორი რო აქვს რა, იმის რა ქვია, აი ქვემოთ ეცა გაჩვენებ აგერ. არ ვიცი ამას სად ჯანდაბაში აქვს სენსორი, მაგრამ კადელაკის ის რო არის. აი ისა. აი ქვემოთ არის, აი სულ ქვემოთ, კაროჩე, აი აქა. აი კადელაკის იმაზე, კაროჩე. აი ეს შეხედა. აი ეგა რა. ხო ხედავ რა, რაზეც გეუბნები. მე მგონი ეგ ანათებს რა, check engine-ს მეუბნება, კაროჩე, გზაში რომ მოდიოდით ერთი 20-30 მილი გავიარეთ და check engine-ი ამინთო და ესა იმაშვება რა, თამაშებს რა. ხან ჩააქრობს, გაანთებს, ხან ჩართულია და კაროჩე იმ კაცს გადაურეკე, მოთხა რატო აქვს და მე მგონი მაგის ის არისო რა. და 200 მილი გავიარე, პრობლემა არ მქონდა, ერთი 80-ითაც მოვდიოდი აქა რა, 80 მილით საათით რა. პრობლემა არ იყო მანქანა მოდიოდა ესა, ძლიერი მანქანაცაა. აი ეგ ორი რაღაცა შევამჩნიე რა, ეს კრიჭინებს იქა და ესა ხო ეგ check engine-ს მინათებს და მაგას მე თქვენც კი მიხედავთ. აი რა აქვს კიდე პატარაზე ჟანგი, ეგ ძალიან უმნიშვნელოთაა, მოიცადე? აი პატარაზე. კრუზაოს დანარჩენი არსად არ არის ჟანგი. ხო აი ნუ ჟანგები ქვევით მარილიანი ისაა და მერე თუ გინდათ მე შავი იმით გრუნტით დააგრუნტიეთ რა. ამ მანქანას არაფერი არ ჭირს სხვა, კაროჩე კაი მანქანაა ეს. ოკეი. ამას ახლა შემოვაგდებ YouTube-ზე და ნახეთ. ჩვენიერ მანქანა. აბა, უსურვოთ კაი მგზავრობა მანქანას. დავაი.